მოკლედ, ესე იგი, ძლივს გამოვიჭირეთ და ჩვენამდე მოვიყვანეთ. დამიჯერეთ, არ იყო მარტივი ამბავი. თუმცა მის გადაცემაში, მოყვანაში და გამარჯვებაში დაგვეხმარა ოლიმპიური ნაკრების ექიმი ბატონი ზურაბ კახაბრიშვილი და ოლიმპიური ჩემპიონი ლაშა ბექაური. მეგობრებო, აპლოდისმენტები. ესე იგი, დავიწყოთ მოლოცვით. გილოცავ, ლაშა, ესე ეთერის საშუალებით პირადად ოლიმპიელი რომ გახდი, მაგის შემდეგ პირველად შევხვდეთ ერთმანეთს და მოკლედ გაგვახარე ყველა. მთელი საქართველო გულშემატკივრობდით, ტიროდით ზურასთან ერთად, ტყვიროდით და მოკლედ რა ვიცი, ყველაფერში შენს გვერდით ვიყავით. ისე გამიხარდა შენი ესე ვთქვათ, გამარჯვება, თან შენ ხო მხარი ქონდა დაზიანებული, ხო? ამოგდებული თუ მოტეხილი თუ როგორ? დაზიანება იყო. ა? მოტეხილი. მეგ მერე უთხარი დიაგნოზი და არ გეუბნებოდნენ. ა, არ გეუბნებოდნენ? ხო. მაგრამ მაინც გავიგე ერთ-ერთ ექიმს წამოწნა მე. ხო და ისე გამიხარდა მაგ მხარის ფონზე შენი გამარჯვება, რომ მე მუხლია მოვიგდე სიხარულისგან. და შენც მოხედავთ, არ არის პრობლემა. მოხედავთ, ხო ბატონო? გაიხარე დიდი თავარი ის ხვით, დევიზი მიზეზები კი არა, მიზნებია. მიზნები. მიზანი გამარჯვება, ხო? კი ბატონო, კი ბატონო, ოხ, რა კარგია, მაგაზე ვისაუბრებთ. კი ბატონო. დავიწყოთ მაშინ. ეხლა ტოკიოელებს, აი მაგალითად ტოკიოში ხარ, ვიყავი უფრო სწორედ. შენი ფიმ მოწინააღმდეგე ვინც იყო? გერმანელი მოწინააღმდეგე, ხო? ან ხუთი იყო, ესე იგი. ხო, ხუთი იყო, რა თქმა უნდა, ფინალს გულისხმობს. ხო და როგორ ანუგეშე მე, აი ჩემპიონობის მე, რა გუდამაყრულ ხინკალს გაჯვევო თუ რა? დიდი დაამშვიდე. ხო, გუდამაყრულ ხინკალს დაუპირდი, მოსქიო ჩამოხო. გაჭრა. თუ წეთ გუდაპატი იყო. იმანობის ფყავდა ყვარელში. ყვარელში ყავდა? ყვარელში დაპატიჟე. მაგიტომ გამოვიდა ფინალს და ესე იგი. როცოდნოდა რას უპირებდი ტოკიოზე რა ვაჩამოვიდოდა? როცოდნოდა რომ ფინალში გამოვიდოდა არ საჭმევდი მას. არ საჭმევდი და დაუშვებდი მშიერს აკეთო, ხო? ტოკიოელებს გუდამაყარი შენ გააცან. თუ იცოდნენ მანამდე გუდამაყრული ხინკალი. მანამდე გააცანი? 7 ჯერ? 7 იაპონელს. 7 იაპონელს გააცანი მკაფიოდ გუდამაყრული ხინკალი. თავისი მოკუჭვით მოგვერდით. მოხვით და ნაოჭებით. ნაოჭებით. ხო, აღნიშნავ ეხა რომ ოქრო ჩამოიტანე ქვეყანაში და მილიონი მოიგე ასევე, ხო? ხო და აი რა უფრო მეტი იყო მაგ დროს, ანუ რა გილოცავდნენ უფრო მეს თუ ასლარი ხო არა გაქო? ასე ხეო? სამი. ხო. თათა როგორ ხარ? აი, თათა ასლარი ხოვა თუ რატო გადაფერ თათა? ისე მოვიკითხე. დაუბრუნე ასლარი რა შეიძლება თათა? არ შეგვარცხინო? მოდი ახლა უნდა აღნიშნო ლაშასაც ვეტყვი და მაყურებელსაც რომ დღეს რომ ცეკვავენ ვარსკვლავებში მე ვიღებ მონაწილეობას, ასე ვთქვათ, ფეხი მქონდა ნატკენი და დღესაც მაქვს, არის აი ამ ადამიანის დამსახურება. და მისი გუნდი, ჩემი გუნდი. სხვადასხვა გუნდი. ჩემი გიოსი და ფირუზასი, მაგათ ვენაცვალე, მე თუ ვიყურებენ, მოვიკითხავ, აი ხალხი, იმიტომ რომ მივედი, შეშინებული ჭო, ფეხი ვიტკინე. ახა შენ არ ქონია ტრამვები, იმიტომ რომ სპორტთან არ აგაქვს შეხება, ხო და აგიხსნი ახა. ხო და არ მინდოდა მონაწილეობის მიღება, მეშინოდა და ბატონო ზურა. სხვადასხვა ეგ ახალგაზრდები სამედიცინო გუნდი ოლიმპიურის რომელიც ეკვავებას გეხმარება, თავისუფლად შეგიძლია გამოიყონა ეგ რაღაცა მე დიზაინერი კუთხე და ბუტაფორიებთან ახლოს დადგე. მახსოვს ადრე ერთ-ერთი ძღეს წალახაძის პირადი ის არის, გავიხედე და იმაში რა ქვია კლეოპატრას დაცვაში იდგა რაღაც ეკვაში, რაღაც მაცნობის სახე, ოღონდ ბრონზები და იმით იყო შეღებილი. ხო და სხვატაშორის ამათაც ძალიან გაუჭდათ. ახლა კი მარტო კი ამკურნალობენ. ის მირეკავს ახლა ის გიორგი, საჭმელით უჭამე, აბით უმიიღე, უ რაღაც ხო ხტები უკვე ძალიან ჩაერთნენ ამ ჩემ იმაში და ხანდახან უხერხულად ვარ და მტუქსავენ. და უთხარით მე რაღაცა ბატონო ზურა, ასეც არ შეიძლება. ვეტყვი რომ უფრო მეტად დაგსტუქსო. რომ შედეგის მიღწევა ყველაფერი უნდა გაითვალისწინო. რას ვიზამთ ამ ფეხით მოკლედ? ორი სიტუაცია. ხა მეც ხომ აქ ჩემი ის არა ხა ალბათ შევხვდებით იანვრის 14-ში ფინალში და მეც გოგოს გულშემატკივრე რომ მოვარ. აჰა. მე ჩემი ფავორიტი იყო და რასაც უყურებ, რა ვიცი, წარმატებას გისურვებ, თუმცა იქ ერთი ჩვენი ოლიმპიელი ხავს. კი, ჩვენი მეგობარი. და გადით ფინალში და მე ღირსეულმა გამოიმარჯვა. აჰა, კი ბატონო, კი ბატონო. ძალიან კარგი, დიდი მადლობა. ისტორიები აუცილებლად იქნებოდა თქვენს თავს ახლა ამდენ ოლიმპიადაზე, არა მარტო ოლიმპიადა, სოფლიო, ევროპა, რა ვიცი და როგორ არის, რა ხდება ხოლმე? ყველაფერი ასოცირდება რაღაც ისეთ იმასთან, ხო იცი, აი
ქალთან სიყვარულთან ყველაფერს ვერ მოყვება. მე მაქვს უფლება, მე ისეთ ასაკში ვარო, ჩემი აღაც ვიცი, ხუჭი ტრაბახის ტრაბახის დრო და ქართული სექსი ერთი ლაპარაკოს 10 უსმეს, ეგეთ ვარიანტია. ხოდა გადავაკეთოთ მაშინ ვიღაც სახელებს ხوار და იმაზე ვარ რა ქვია. ხო, პირობიტად ვარლამ ლიპარტელიანი იყოს, ხო, პირობიტად. ვინა? ვარლამ ლიპარტელიანი. პირობიტად ვარლამი არის ფაქსაძე, ვიყავი სხვადასხვა ძალიან კარგად შევედით ამ ოლიმპიური მასში, ეს ანბანის ფეხით იყო დალაგებული იაპონური ანბანის ფეხი და ну შევედით დაგხვდე რუსეთის დელეგაცია. ხა რუსეთის დელეგაციაში ქალებიც არიან, კაცებიც არიან, კაცებს ვინ მიაქცევა ხოლმე. მაგრამ ეს გახდა უცბად პოპულარული და ამ დროს გვიწევდა ძალიან გაიწელა რა დროში და ტეიპი უნდა დაეკრა, იმიტომ რომ მაინც მეთქე მხარი რაღაცე ხელებს გაიქნეს და სადა და სეკურიტი არ უშვებს საპირფარიშვებში არავის, რა ვიცი, რატო არ ვიცი რა. ხო და დავინახე შეზღუდული შესაძლებლობებისა მივაწეკნო და შევარდით ორივე და ამ დროს რუსეთის დელეგაციიდან ამ დაიღალე ეთყობა სიარული შეწუხდენისა და მათაც მოუნდათ, მაგრამ რა რუშებენ ამ დროს იღებენ კარებს გოგოები ძალიან შეწუხებულები თან ისეთი სიმპათიური გოგოები ეს რო დაინახეს საერთოდ უფრო მოუნდათ რაღაცა ისეთი ის არ და კარები გავაღე და რა ხდება მე და აი ეს ეს გვინდა მეთქი შემოდით მეთქი და ამ დროს ორი ხო დაგვინახეს იქავა ამ დროს მე რაღაც ნაგავში რო არ დავყარო არ დავანაგვია და სეკურიტი მორბის არ შე ნო გრუპენ სექს ნო გრუპენ სექს რაში გაერივეთ ბატონოზე? არაფერი არა. იმას თუმცა ცოტა ხარი ამას ვერ პოულობ. აი, აი, ბიჭი, ყველაფერს კი ნუ. ماشي, გერაცვალე შეკიც კი მოგიდება საბჯენ ოლიმპიადის მოგება. არა, მაგრამ ამ თემაზე ეხა რაღაც იმასთან იყავი ძალიან ცივილურად არის. ეხა მე მაგალითად ვერ წამოვიღე, მაგრამ შოპინგის საშუალება არისო, ეს საპირფარიშვეები აქვს ძალიან ისე კლოპკები და ძალიან ისე აი, ჩათვალე რომ უსახურათ ახა რა. ხელი ასრულებს ყველაფრის მოვალეობას, ხო და რა არის ამას ვაკვირდები წლები, მაგრამ არაზუსტ არ დავინტერესებულა როგორის მექანიზმით მუშაობს. ამას ვატყობ რო სხვებიც სხვებსაც აქვს ეს აზრი თავში, მაგრამ ვერ ბედავენ. ნუ ბოლო-ბოლო გაურისკე, მოდი ახლა ჩუმა ჩავიკეტე კარები, შევედი და ვაწვევი, მაგრამ რა არის რომ ვაწვევი იმას რომ ნახო, ისა და თავი წავიღო, საიდან გამოდის შეშლაგი, როგორ რეცხავს, როგორ ბას, როგორ აშროს მუსიკაი, მუსიკა რაღაცა ესე დეზადორი გამოდა. წავიღე და იმან ხوارიცის სენსორმა ეს თავი მოდის თუ საჯდა. აი მოდი და ეშლაგები და ვინ იდეკაი სუბტაიბაში. და აი მე სხვა და როგორ ვღრიალებ რო ხტვიდა. როგორ კარებს ადგას უყვალეთ 30 კაცი. რა ხდება ჩვენ სიგმე მოგვივიდა. ღირს იმის ჩამოტანა ღირს. იმის ჩამოტანა ღირს, ხო? ხო, მაგრამ რამდენი ხანი დაგვჭირდება ჩვენ რომ აღვაუღოთ ეხა ჯერ მაგას. მე ჩამოვიტანე სხვათა. ჩამოიტანე? რო გა ამას ეხა გამოვიდა და ჩვენ ახლა. ჩვენ რა გამოგატანე? მე ვიცი რომ თქვენ გარდა იმისა რომ ექიმი ხართ, დიდი გულშემატკივარი ხართ ამ ადამიანების, ჩვენი საამაყო ქვეყნის წარმომადგენლების და მეგობარი ხართ ასევე, იმიტომ რომ ძალიან უყვარხარ. ხო, უნდა თქვა ერთკერ ორი. ზურა არა მარტო ექიმი, ანუ ჩვენი მეგობარიც არის, ჩვენი ყველაფერი არის, რა ისე უცხო და როცა შეჯიბზე ვარ თუნდაც აეროპორტში ყოველთვის გქოქს ზურას იმედი რა, იმიტომ ისეთი ტიპია ერთისთან ეს ენერგიული რაღაც ეს ცოცხალი, ნუ ყოველთვის საქმეს მაგრად აკეთებს და ესეთ სიტუაციებში ყოველთვის გამოვყავართ. და გეხმარება ძალიან მეტი და ანუ კურნალობის გარდა კიდევ უბევ რამე შეუძლია ჩვენი დახმარება. ანკეტებში ვეხმარები ხოლმე შევსებაში რაღაც, აი აეროპორტზე გამახსენ და სადღაც მიფრინა ტრანზიტზე და ამ კოვიდის გამო 1000 ფურცელია შესავსები და აღა პასპორტში პასპორტები სულ ყველა ტელეფონში გვაქვს რომ ზოგი წონას იკლებს, ზოგი ძინავს და რომ აღარ ისაკნა და იყო ესე შემთხვევა რომ ხო არის ხა იქ family მელი რა კაცი ხარ თუ ქალი ხარ და ხა ზოგი ერთს უნდა რომ თავის ხელით ისწავლოს და აი მივესალმები მაგას და აბა სახელი გვარი ჩაწერა და იქ არის სექსერია რა, ანუ რაღაცა ინგლისურად რა და მეორე მხარეს იაპონურად ხარ და სქესი ხო სქესი რა, ანუ რაღაცა ხო და ისა რა არის რას ნიშნავს ეხა ხანდახა მომაბეზრებელი კითხვები აქვს თქვენი და ჩაწერე მეთქი ის ემი შემოხაზე მეთქი შემოხაზა ისა და ეს რას ნიშნავს ბიჭო რო ჩავაცმედი სექსი გინდა ამ ქვეყანაში თუ არ გინდა და ეგრევე იწერება მინდა ოღონ მინდა იწერება არა ქართულად არამედ ლათინური ასოებით აი მე სპორტზე საუბრობ ხოლმე. ციარო ეგ არ უნდა მოიქო, იმიტომ რომ მერე უნდა მერე რო გაყვა იქ მოკ იქ შეგეკითხებიან მეთქი და მერე მიდის ლოდინი მშლოდინი. მინდა. ქართულა თან ხო? ოღო ლათინური ასო. ლათინური ასო, იმიტომ რომ იმათაც გაიგო. იმათაც გაიგო. ო მინდა, კი ბატონო. ძალიან საინტერესოა.
ლაშა რა იყო ეხა ისეთი აი ოლიმპიადაზე რაც გრძნობდი გითხარი ყველას რა პირველ რიგში ანუ ვიტყვი იმას რომ რაღაც ცხოვრებაში ანუ თავარი მიზანი რაც გაქვს რა ეს რაღაც წარმოუდგენელი გონია რაღაც ანუ ის ბოლო საფეხური არის შენთვის და იმ მომენტში რო გაიაზრებ შენ ამ ყველაფერს მიაღწიე და ეს დღე დადგა რომ შენ მიხვედი იმ საფეხურამდე ეს მთელი ცხოვრება უცნობდი ყველაზე მაგარი შეგზნება არის აი მომენტში ანუ ესე სიტყვებით ვერ გადმოსცემ აი ბევრნაირი მაგარი შეგზნება არის ერთი სამჯერ გვანახე კიდე ეგ შეგზნება და მე საკმარისია სამჯერ ოლიმპიადაზე და მაგარი ოლიმპიადაზე გულისხმობთო ისენი გასო და ისენი გვეყაროს იყოს ის 1 20 30 წელი რა პრობლემაა და სამი ოლიმპიადა და მე წამოვუწვით არ იქნება პრობლემა თქვენ თუ გაგვთ ბატონო ზურაბ ნანახი ლაშა რო ჩემთან იყო გადაცემაში სტუმრად არა ვერ მოგატყუე ბაბა მითხარი არა გინახავთ ლაშა და ილია მისი მეგობარი სულამანიძე არა მამა ხი მაქ კი ბატონო კი აბსოლუტურად იცი რა არის რომ და უკრაინიდან და ლაშამ რო ლექსი აი სპორტსმენებზე ადრე რაღაცა კუნთმაგარი და დღეს მე აღფრთოვანებული ვარ ამ თავობით იმიტომ ეს საერთოდ ეს იყო 20-20 პროგრამა რომელიც ჯიუდოს ფედერაცია გააკეთა პარლამენტთან ერთად და გაამართლებ თუ ძალიან ბევრი მოხდა და განა სპორტულად ვამობ ანუ ინტელექტუალურ რესურსი ძალიან დიდია ამ ბავშვში. ძალიან მნიშვნელოვანია და კარგია მომდის. რავი, ძალიან კარგია, რა თქმა უნდა, მისასამებელი. და სხვათა შორის ამ პიანინო როიაზი გლაუნჯებში სადაც შესვენება გვახომე და აეროპორტში ყოველთვის უკრავენ და აი მაშინ ამდვილად მიხარია რომ ჯორჯია წერი. დაიხარე, კი ბატონო. ხოდა მაშინ აი მაგტუმრობის დროს, როდესაც ასე ახლა საუბრობთ ჩვენ რომ ილიამ დაუკრა ლაშამ ლექსი წაუკითხა თათას ხოდა ბევრმა ადამიანმა ნახა ეს ლექსი ლაშა მაშინ იყო ამხელა აქ რო იყო სტუმრად ახლა ამხელა ბიჭია აიზარდა კაცო რა ჩემს სხვა შეიძლება ფანტასტიკური ჩვენ თვალწინ ყველა ახალგაზრდები სოფლიო და ევროპა მოიგო სხვადასხვა წონაში არავის წონა არ დაუკა ესე მინდა ანუ რაც არის იმას ისე გაგა ახლა ჩემი 97-ში თუ შემდეგ უკვე წერჩი ჩემ 90-ში კი ბატონ ხოდა ჩემო ლაშა მოკლედ ეს ლექსი რომ წაუკითხე ჩვენს თათას, ახლა მადლობის ნიშნად სამაგიერო გინდა ჩვენს გადაგიხადოთ და ერთ არაჩვეულებრივ ლექსს აგეკითხავს ჩემი ჯიმი შემო ახლა ეს სტუდიაში. ნიჯო, ბატონოცა, სასაზი ამ გადაცემებს რომ დადიხარ. მე ვოტკი მოჭიდა ეს. ესე უნდა, შე კონსილიუმზე რატო არ იყავს? დაგიძახე, დაგიძახე, არ მეველი. დაგიძახე, არ მოკლედო, ზუმბოთა. ზუმით მორჩენილი კაცები არ მინახა. კონსი, რა მე კონსი იაპონიაში ისავლე კონსილიუმი არა. ია, ბანა შეგრება მიერქვა ჩვენ. მოგესალმებით ბავშვი. დოპიკოდროზე შე ძალიან ჯანსია. ძალიან ჯანსია. შე ბექაური ხავს, ნანახი და მე დღეში სამჯერ მირეკავს. ტედირინერი, ლადარია რო გაქვს. მოსათარი რო ისმეიდა, ჯაჯავალა. აბა, ჯანსია. მოგესალმებით ბავშვი რა ვაღარ. მაგარი მოგვიბერ, ეგერია. მოგესალმებით საქართველოს ნაკრების ექიმი, ტრავმატოლოგი, დოქტორი ჯიმი ჯაბასია მესაძე. მოგესალმებით. მეგერაცვალე. ნამდვილად პროფესიონალი ექიმი ხარ. პროფესიონალი. ნაწყენი ვარ თქვენ, ბექაურს დაურეკე, რატო არ დამეყვანე? ბიძია, მე უთხრა და მიესაზე მეიგონა ისო. მე რაღაც საკამეს სამედიცინო განათლება არ მაქვს, რაღაც გამოცდილება არ მაქვს და სამლების სახელები რომ ერევა, მაგია, მიზნეს შეგაიგაცო. რაი? საზე ყოფილას. მე რა ისო, გამოდის ეს ყმაწვილი, ეს გუდამაყრელი, გესმის და ისო, ესო ზურა დამიდგა გვერდითო, ხარი მომირჩინა ეს დამიდგა გვერდითო. სავატყობოში რომ მოდიოდი, შენ ვაჟ ბატონო, კაი აქგიზე რო გაჩერებიებდი, მანქანას ვინ იყო ჯაბოვიჩი არის ხოი? ხო, მაინ და მაინ თეთრი ხალათი უნდა მეცეს, თუ შემევიხევ ამას. ადამიანობა, თავარი. მე ეს გული უნდა წავიღო ეს. ხო, მე წეიღეთ. მე ვიდა ერთხელ, იო და მე ვიდა ჩუბი, ხამის ჯერ ხამის 3 საათზე რომ მირეკავ, შეგა შეძლევა ნაწყე ლაშა ბიზგომი, რომ ჩემ ხელში გაზდილი ბავშვი ხარ. ხამის 3 საათზე მირეკავ, ჯაბოვიჩი ხარი ტკივო, მე რა გავახსენდი მე? ხარი თუ ტკივა, მე უთხარი ბიზი ვახა მაგაზე არ უნდა ხარ, რაღაცას კახაბრიშვილი გეუნება, ნუ ბოდიალო, მე უთხარი ოქროს მედალი დეიდე ჩამის მერე მაგხარეს. ყოფილვა მართალი? ხო, სიმართლეს კარგი, არ გინდა ბიზი? აგი ყოფილა ყველაზე მაგარი მე. აი ვითო არიწოდა, აგი ყოფილა მაგაიზა. მომისმინე მე დაუმალე ეს აბა ეს და წავა მეყოლა მე ხო არ ვიკლებ ხო დამალე მე შეიძლება ვიზუალი არ მივარ გათუ არა პროფესიონალი ვარ გათ რატო დამალე ხო ჰიპოკრატეს პიცი თუ გაქვს დადებული ჰიპოკრატეს პიცი რაფერ არ მაქვს დადებული მაღაზიაში რო შევდივარ ნისიაზე აბა ვისთავს ვიფიცებ დედას დამამას გადავიფიცებ ჰიპოკრატეს ვიფიცებ ხოლმე სხვათა შორის ჩვენ სპორტული მედიკები ეს სელებრიტი მედიკები ვინც ვართ ყველანი ვიფიცებთ რობერტო ბაჯოს სულს ჰიპოკრატე არ ვიცი ჩვენ რა სპორტის სახეობებთან გაქვს ძირითადად შეხება სპორტის სახეობა ძლეოსნობა ხო იცი ლაშატალახაძე ჩვენი სამამაღო ბიჭი სადაც გამოდის უსაყვალეს იმერელი პიროვნება მაგას ვეხუტნე მაგას როგორ ავარჯიშებ ბაბიკო იცი ექიმი ეუბნება ხოლმე მიდი ახ აწი ესგინა თუ არა ჯაბოვიჩ მოვა და გიმკურნალებს და დამწარებელია გაცი სხვათა შორის
არცეთ პაციენტს მე ჩემს და სპორტსმენს არ მეუნები რომ რაღაცა დოუპინგდა ტრავმ არცეც არ აწუხებს. იმიტომ რომ მე მეუნები ჩემი იმედი არ კონდეს ვიზია მიხედე შეთან. ეკიმი ვარ სასაული. ეკიმი ახლა მე შენ კუნალობას რომ მოვთხოვ თუ არა სათამადო და ბოჭი წათლია თუ არა ანგელოზი მითხაც. მეტი აღარ აგიწყდა. ბიჭო აკაცი როლაპარაკე გონია მე ზეგედი აზრები მაგ მაგას ვაკეთებ. მე მაგი უთხარი. არ აქვს კი ვახერები. ერთად ისწავლეთ, ის ჰიპოკრატეს მიცით ერთად დავდეთ. მე მუსიკას ვარ TJ-ი გავხდი, ქემხეშვილი ლექსებს უკიდე გუჯაჯიარი კიდე რაღაცა იქ შამანობებს აკეთებდა და აუ მაგარი რაღაც გამახსენდა. მაშაზიშტი ყავდა ერთი რა, წინა ოლიმპიადებზე შამანური ისანი ქონდა. ამ ფეხს აიღებდა, აგდადებდა, ამ ფეხს აიღებდა, აგდადებდა და დადიოდა რა ხელებზე. მართლა ძალიან მოქნილი იყო და ეს რაღაცები ქონდა რაღაცა, აი რაღაცა ხათხაიოგა, რა ვიცი, ხო და ერთე სპორტსეს უჭირს, მონგოს ხდება, მონგოს. ამას შეხედა რომ უჭირს და ისაო, ეხლა მეო დაგეხმარებიო. მაგას ზურა ვერ გიშველის. რა უნდა გამიკეთო? ეხლა მივა მონგოლთან ენერგიას წავართმევ, მოგიტან შენაო. როგორ და ხო იცი როცა ადამიანს ყველაფერზე მიდი. მიდის ესეთ რაღაცებს უკეთ და ესე მოა ამას. რომ გზაში არ დაი არ დაიაზე არ დაიფატოს ეს ენერგია და შეზილავს ესე ეს აბა მოდი ახლა მოიხოდები რა წავერ სამჯერ მონგოლი გაგი რა გიდა შემგახო ის ის ყოველეულოს მამაც ხდება რა და დაიწყო შეხოდა ეს პოდიუმზე ხო არის შეხოდრები ოლიმპიადა იყო და აქეთ იქით და მონგოლმა ეს ტომი და ჯერივით აქეთ იქით გადმოვიდ ეს კაცი რა გადმოვიდ და რა დავარდა ახლა მე მივარდი ეგრევე გასაყენით რომ შემო სიცოცხლე აბა რა გეტკინა და არაფერი არ მткиოს სადაღარ შენი დედაო შენი ენერგიაც იმას მიადის შეკეთ ხალხს და რამდენად აი მარტივად სვამ ხოლმე დიაგნოზს ბიჭო როგორი რაღაცა იცი ხა ეგერი რა მარტივი ბიჭო მედიცინა მედის და მედის გა ვერ დაეწევი ბაბი ციგნებთან თუ ახლოს აკან მედიცინას ვერ მიცნები იმ დღეს მოვიდა ერთი სპორტსმენი ჩემთან და ჯაბოუჩი ერთი ხუთ ეკიპთან ვიყავი ყველა ბიზიკო და დიაგნოზი ვერ დაბიცოს და რა ხას ხა ჯაბოუჩი იმერული ტვინი რატომ აქვე ემიღერა აი პატარა ჩაკუჩი მუხში დავარტყი. კი მართალია დიაგნოზი ვერ დაუსმა რა ისმაილს ვიცოდი რა თქიოდა მე რა მომივიდა. ესენი ეთერბურთელები ბაკედან მოვდივა რა კაგა. აგე მაგე გასაყინი ყველაფერი დათო ყარაბაძე მათხოვა ჩევა. ხა ფეგბურთელი მევიდა წუწუნოს ბიჭო მენისკი მაგ მენისკი მაგ მენისკი მაგ შეგაიგაცო მეც მაგ თვის ბოლოს ქირა გადასახტელი ბინისმარა წუწუნობ შენ და რა გიშველი მე რა უნდა გიშველი. შენ თვითონ თუ მიიღე რა მეტაზიანება. ძალიან ბევრი გავბეძია მეტყობა კიდევაც სახეს გეხმო მე როგორ პროფესიონალი ექიმი გეხუთუნე სავავთყოფოში პაციენტის ამპლუაში უფრო ხშირად ვარ ნაყოფი ვიდრე ექიმი. იმიტომ რომ რაღაცები ვერ გავთვალე ხოლმე ჩემ ცხოვრებაში და იყო ხოლმე აკეთი გეც ბარყაბურთი. რო დალეხომე იმ განსხოვებული კრამიტე და თავზე ილეწო მაგაზი ე მე მართალია მართალი რო შემიძლია ხალხი აყარვით რო დარდა შიქ თევი ოქოსთოზი გონია ჩახტები ხოლმე რასი სულელეები უკვე აკეთებს ხიარი შეფაზია ზაგიდა შენ გასაყიდი გინდა აგერა გასაყინი გააქვს? აპა, ზურას დავითხელ გამოწვია კიდე დავდივა. და აგერა, ჰა? არ მაქვს. აუ, ესა. შეყოვა თქვენ შემი. ე, შენი გასაყინი დაიტოვა. ე, შენ უნდა დაიწყო. აა, დეიპი. დაკარი. დაკარი დეიპი. და აგერა, თერმომეტრი. წელი მткиო, თერმომეტრი. სიცხე უარგა, გელა თერმომეტრიც მაქვს. რაკაი რაღაცები, ეგეთი ამას შეხედე. რაკაი რაღაცები? ვარე ჯეშანთა. ხო, კონსულიო. ჯიმი, წელი მткиვაო რო იძახთი? რა ვსახთი? წელი მткиო. წელი მткиოდ. ხო, რატო? ძაღა მე წამლები ვიყიდი, ახლა ვიყავი აფთიაქში, მაგრამ ვერ გემიკეთე ისნებს, იგიო. მეტო ვერ ვემდობი ჩემ თავს ბოლონდ. რა ვიც რა? ხა, ესეგე. ხო. აი, ეხა წეხა საუბრობდით რომ ბატონ ზურავს უამრავი უცხოელი სპორტსმენის უკურნალია. შენ თუ გიმკურნალია? უი, რამდენი წკინდა? ალბათ გახსოვთ ერტო სარანტოს დონა სიმენტოს პელე. კი. ხო გახსოვთ? მაგის მეგობარი იყო გარინჩა. გარინჩას მოკლე ფეხი ჰქონდა. კი, მერე? სანამე უკურნალებდი, კარგად ადიოდა ვაკანს. მერე დამობდა. ხა, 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 მიატა სპორტ, ვიტორი ერთად დავთავრდი, ეს ვერ განვითარდა სპორტი და მე კულტურაში წევედი. ჯიმი ჰენდრიქსი გემახსოვრებათ. უსაყვარლესი პიროვნება. კი, გიტარისტი, ცნობილი მუსიკოსი. სადავდგა მაქს მე ასე მომიყვანა მამამისმა, შვილია ჯიმი ჰენდრიქსი. ე? ასე მომიყვანა და ჯაბოვიჩო მე ჯიმი ექიმო. ჯიმი ჰენდრიქსის мама მეუბნება, ხო? ხა, ამა ტელევიზორში ყავს ჯიმი ჰენდრიქს ნარახ. ასე მომიყვანა ჯაბოვიჩ გადამირჩინდა და შენ სახეს დავარქმე. იდოქია ჯიმი ჰენდრიქს. აბა ეს აღა მე აფიშირება არ მიყვა, ეგენ ყვებია ყველაფერი. მოტივაციას თუ აძლევს სპორტსმენებს? არანაირ მოტივაციას და მაინც ღმერთისნება ბოლოს ყველაფერი რა თქმა მოტივაცია. ქართულ ფეხბურთს რაც შეეხება მაგათ ეხუტუნო ჩემი თავი ამ ბოლოს დროს აღარ დავყვები გაბო ბიზიკო და მიტომ მე იგე სამჯერ ზედიზე. ძევედი ახლა ბატონო ზურა
კოსმოსზე შენ არ მიზახი, იქ შენ არ მიზახი. წევედი ახლა 4 საათია, რას დევიგვიანი ახლა მე საავადმყოფოში უნდა გავხსნულიყავ და სამი პაციენტი გადავარჩინეთ უკვე რა შენ ახლა ხო და 24 ნომერ ავტობუსსა თუ დეიგვენა შეიძლება ორი ქეგადარჩეს კიდე. ოფიციალურად გიფიქსირა ჩემ პეკინის ზამთრის ოლიმპიად მე არ წავა. ზამთარში ფცივა დამანებეთ. აა უკვე მე არ მიდი. შენ ადა ფოტა გამოიჭი. დეკა. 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 გასულა. ხო თვაგერ კაცმა სიტყვა. მე არ მიდი. ვсё. ილიას ლომაიძეც ბაგაცია, ჩემი. წევე. აბა, რა დიდაიო, ილიას სოფლიო ევროპ. აბა, გარგატიკავ. შენ გეკუთვნე. ჩაბოვიჩმა ბრავო სვენი დავია და ჩობჯენში ჩადგავო. დოვესიდეთ აიგონშიერ. სახში იციერ ესეთი მაგარია. არ ვიცი, უნდა ვკითხო. როგორი ექიმია? მომარჩილა. მოგარჩინათ. ძალიან კარგი. ან მოტივაცია მომცა? ხო. ანუ შეგვილი აღარც ვიმკურნალო, რა ფიზიო, რა ტიპი. ო, რა ეტყო ბახამას კურნალობის? ჯიმის თვითონ არა დავიჭირე რაღაცა აქეც რაღაც ქარიზმატული კი და ესე იგი ხა თქვენ გიმკურნალოთ თქვენ ახლა ამათ უმკურნალებთ მადლობინა გადაგიხარეთ გაიხარეთ კიდევ ერთხელ მოსვლისთვის ლაშა ბატონო ზურაბ წარმატებას გისურვებ უამრავ წარმატებას ცხოვრებაში ჩვენი საამაყო ქართველი ხარ ჩვენი მეგობარი ხარ ძმა ხარ და მოკლედ ჩვენს გვერდით ვართ ყველანაირად ამოგდებული მუხლითა ჩავარდილით ეძოთი და გაშლილი ფეხით ყველაფრით რითიცაც შეგვიძლია ბატონო ზურაბ თქვენ უღმესი მადლობა იმისთვის რომ უბრალოდ ხართ ამ ადამიანებისთვის ჩვენთვის და მთელი საქართველოსთვის შეგახსენებთ რომ დღეს ჩემი გადაცემის სტუმრები იყვნენ ბატონი ზურაბ კახაბრიშვილი და ჩვენი საამაყო ქართველი ლაშა ბექაური აპლოდისმენტები კიდევ ერთხელ